მე ვარ ნიკოლოზის დედა. ნიკოლოზი 14 წლის ხდება მალე და 14 წელია მართვეთის სუნთქვის აპარატზეა შეერთებული. წელიწად და 8 თვე ვიწექი თიაშვილის კლინიკაში და მე ყველაფერი შევისწავლე, გამოვიყვანე სახლში. დიაგნოზია ფიბროზული კისტოზი შერეული ფორმით, ანუ მუკოვისციდოზი. ეს ბავშვი არის ამ დიაგნოზით არიან, რა თქმა უნდა, უბრალოდ აი ამ დიაგნოზით ესეთ მდგომარეობაში საქართველოში არის ერთი, ეს არის ნიკოლოზი. 14 წელი უკვე, 17 ივლისს ხდება 14 წლის და 14 წელი მართვეთის სუნთქვის აპარატზეა შეერთებული. შეიძლება იფიქროთ, რომ ნეტა რატო ტანჯავს ღმერთი, ნეტა რატო დედამ, რა ვიცი, აი არ ვიცი როგორ, მაგრამ ნუ ყველაფერი ღირსა იმისთვის, რომ ერთადერთი შვილი ყავდეს და დილას გიღიმოდეს, რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. რა ვიცი, ძალიან მერიდება, მართლა იმდენი წელია ხალხს ვაწუხებ, მთელი გულით მერიდება და ეს უნდა ვთქვა, რომ აი ეხაც მართლა ცუდათა ვარ, ვაი ამებს რო ვამბობ, მაგრამ ნუ უბრალოდ გვესაჭირება დახმარება. როგორსაც როგორი სახითაც გინდათ, გინდათ სასანაციო მილებით, გინდათ რა ვიცი, სტერილური მასალით, მედიკამენტებით, არა აქვს მნიშვნელობა როგორ. აი უბრალოდ ძალიან გვესაჭირება დახმარება და მადლობას გეტყვით, თუ კი ვინმე გვერდში დაგვიდგება. ისედაც 14 წელია მართლა უამრავი ხალხი გვირგას გვერდში და მადლობა ყველას ამისთვის.